Полицейстан შეტაკებით დასრულდა დემონსტრაცია ვაშინგტონში თეთრ სახლთან, სადაც ამართალ დამცველებს აქტივისტების დასამშვიდებლად სპეციალური სპრეის გამოყენება მოუწიათ. აქცია ორგანიზაცია გაერთიანე მემარჯვენეების მიერ იყო მოწყობილი, თუმცა მას მხოლოდ რამდენიმე ათეული ადამიანი დაესწრო. გაცილებით მეტი იყო თეთრ სახლთან შეკრებილი კონტრაქტივისტების რიცხვი, რომლებიც დემონსტრანტებს რასიზმში ადანაშაულებდნენ. აქცია ქალაქ შარლოტსვილში მომხდარ მოვლენებს ეძღვნებოდა, სადაც გასულ წელს ულტრა მემარჯვენეების მსვლელობისას მომხდარი მასობრივი შეტაკებების შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა.